დღეს მოვინახულეთ ჩვენ ქუთაისის კადეთა კორპუსის წარმომადგენელს, მართლაც სიმართლე გითხრათ, ნანახიზაგან გავოცებულად მე პირადად ნამდვილად არ ვიცოდი თუ ესეთი კეთილმოწყობილი და ესეთი განვითარებული ინფრასტრუქტურა იყო აქ თვითონ ამ კადეთა კორპუსში და რა ვიცი, ძალიან კმაყოფილები ვარ ყველა და ბიჭების სახელით, რა ვიცი, მე მინდა ბიჭებს მადლობა გადაუხადო კადეთა კორპუსის წარმომადგენელს, ძალიან გულწრფელი მიღება მოგვიწყეს. და რა ვიცი, უსურვებ წარმატებებს და უსურვებ რომ სულ მუდამ იდგნო ჩვენი ქვეყნის ადარაჯოს. დავათვალიერეთ კაეთა კორპუსი. მოგვეწონა, გახარებულები ვართ ბიჭებთან შეხვედრით და კარგია ბიჭები, ესე რომ ცხოვრობენ, აქტიურად სწავლობენ, სპორტულად არიან და უკეთესი მომავალი აქვთ, ვფიქრობ, ვიდრე აქამდე იყო ეს ყველაფერი და ჩვენს რიც შეგვეძლება, ესე მოვალთხოვე, ვინახულე. დღეს კადეთა სამხედრო ლიცეუმს ესტუმრა თავდაც სამინისტროს რაგბის გუნდი. ჩვენ დავათვალიერებინეთ ჩვენი სასწავლებელი. იმედია ძალიან მოეწონათ, ჩვენ გაგვიხარდა მათთან შეხვედრა და მეგობრობის დასაწყისი და იმედია ეს მხოლოდ დასაწყისი იყო და შემდგომშიც გაგრძელდება ჩვენი ურთიერთობა და მეგობრობა.